Ну, ეს იყო ძალიან კარგი შეხვედრა, მე ესე ვიტყოდი. Შეხვედრა, რომლითაც საერთოდ ახალ ეტაპზე გადის ეს ურთიერთობები. Მე ვფიქრობ, რომ ალიევი, როგორც ზომიერი, დამჯდარი პოლიტიკოსი, მან ძლივს ნახა საქართველოში ძალა, ანუ ახალი ხელისუფლება, რომელსაც ასევე დამჯდარი ურთიერთობები, ანუ წინ გახედული ურთიერთობები შეიძლება, რომელთან ერთადაც მოხდეს სრულფასოვანი რეალიზაცია ამ გეოპოლიტიკური ფუნქციის. მაღალი პოლიტიკური რისკები იქნებოდა საქართველოს ტერიტორიაზე. Მე ვფიქრობ, რომ ის, რომ ნაბუქოს პროექტი არ შედგა, ან სხვა ტიპის პროექტები, გეოპოლიტიკური პროექტები ვერ განხორციელდა, ეს იყო მუდმივი გამოწვევა რუსეთის, რუსეთის მხრიდან, ანუ რუსეთთან აი ეს მუდმივი დავითის და გოლიათის ბრძოლის ინიცირება ხელს უშლიდა ძალიან ბევრი გეოპოლიტიკური პროექტის განვითარებას. მაღალი რისკის ზონაში ჩდებოდა აზერბაიჯანი ცხრილ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ მისი პოლიტიკაც მიმართულია იგივე ევროატლანტიკურ სივრცესთან და ისინი ძალიან კარგად ახერხებენ ნატოსთან ურთიერთობას ზედმეტი ხმაურის გარეშე და ზედმეტი ფიარის გარეშე. დღეს მე მგონი ორ ქვეყანას მიეცა შანსი, რომ უფრო წინ გაიხედოს და ერთობლივი გეოპოლიტიკური სტრატეგია შეიმუშაოს იმისათვის, რომ რეგიონმა შეიძინოს რეალური ფუნქცია. მე ბოლო ორი თვის განმავლობაში აი ამ ჩემი რუხი კარდინალის, ესე ვთქვათ, პოზიციაში, როდესაც ლეგენდა იქნებოდა, ვსწავლობდი ძალიან სერიოზულად, თუ როგორ მუშაობდა სისტემა, სააკაშვილის სისტემა. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ სურათი, როდესაც სამწუხაროდ ამ მახინჩ სისტემაში, აი ამ მაფიის თარგზე აწყობილ სისტემაში ჩართული იყო ათეულ ათასობით ადამიანი, შეიძლება ითქვას, ხო? ათეულ ათასობით ადამიანი ჩართული იყო დანაშაულში. ანუ ფორმალური სამართლით რომ მიუდგეთ, იყვნენ ჯარისკაცები, კაპოები, მე ამაზე ვთქვი, ხო? ანუ მაფიასავით იყო ყველაფერი სტრუქტურირებული და ხორცის მანქანაში ატარებდნენ არამხოლოდ ბიზნესებს, ხო? არამედ ჩვეულებრივ მოქალაქეებს, ჩვეულებრივ ადამიანებს და ხელისუფლება იყო დირექტორი მთლიანად საზოგადოების ყველა კუთხით. და ეს სისტემა ვერტიკალში იყო ძალიან სასტიკი. აი ამ აღსრულებაში ჯარისკაცის სახით იღებდა ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობას. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ კოჰაბიტაციაზე, მე ვფიქრობ, რაღაც ტიპის ამნისტირება ამ ყველაფრის უნდა მოხდეს. აი იგივე, აი ეს ბოლო მაგალითი, როდესაც 4 ადამიანი, ეგ მილიონ დოლარზე მაქვს საუბარი, როდესაც იგივე ნიკა გვარამია, იქ დამენია და ამ შემდეგ ჩართულები იყვნენ, ეხა რაღაცაში ფორმალური სამართლით რომ მიუდგეთ, ბუნებრივია ისინი, ჩემი ვარაუდით რა თქმა უნდა, პასუხს უნდა აგებდნენ ამ დანაშაულში, მაგრამ მეორე მხრივ ამათ არ უსარგებლიათ ამ ყველაფრით. ისინი იყვნენ ჯარისკაცები. მე ვფიქრობ, რომ კოჰაბიტაციის ზღვარი, წითელი ხაზი უნდა გადიოდეს ზუსტად ამ დონეზე, ხო? რეჟიმი მთლიანობაში უნდა გასამართლდეს, მაგრამ ეს ათასობით და ათეულათასობით ადამიანი, რომელიც პოლიციის ქვედა დონეებზე კაბინეტებში ასრულებდა რაღაც უკანონო დავალებებს, იგივე ნარკოტიკებს უგდებდა თუ იარაღს უდებდა, უსმენდა და უშვათ, ხო? ან აი ეს ქრთამის გამტარი იყო მეწარმე სუბიექტიდან პარტიულ სალარომდე, ხო? ამ ადამიანებზე ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ აღიარების სანაცვლოდ, ხო? ეს ადამიანები პასუხისგებლობით უსგან უნდა გავათავისუფლოთ, იმიტომ რომ შეუძლებელი იქნება. სისტემა იმდენად დანაშაულებრივად იყო აწყობილი, ჩვენ დამერწმუნეთ, რომ ჩვენ აი სამართლიანობას აი ესე მიუდგეთ ფორმალისტურად, ათეულობით ათასი ადამიანი გაგვიხდება დასაჯდელი.